Кардабнис муниципалитетис мэриям гзебис реабилитациистуис тендери гамоцхада. Лемшониера Кесало Пола Данткари Крцаниси Сартичала. Қараджалари Ахтаклия Вахтангиси Калинино Назарло Джандара. Эсим соплебис чамонатолия садац гзис сапари моцесрикдеба. Асаве тендерия гамоцхадебули калак Кардабашиц. Леселиди садац хра апрелис кучебис реабилитациистуис. Тендеребис чамори гиребулеба саэрто джамши 10 миллион ларамде танхас шеадгенс. Кучебис моцесрикдеба гамарджобули компаниис გამოვლენისა და ხელშეკრულების გაფორმების შემდეგ დაიწყება. საქართველოს რეგიონული განვითარების სამინისტროდან გამოყოფილი თანხი დაახლოებით 7 მილიონამდე ლარით დაგეგმილი არის გარდაბნის 7 სოფელში გზების მოასფალტება დაახლოებით 15 კილომეტრამდე გზა დაიგება რეგიონული სამინისტროს დაფინანსებით. ასევე ადგილობრივი ბიუჯეტიდან გამოცხადებულია 4 სოფელში, მათ შორის ქალაქ გარდაბანში 3 მილიონამდე ლარის გზების დაგების ელექტრონული ტენდერი. Ასევე რომელიც უკვე დასრულდება უახლოეს მომავალში ამ თვეში დასრულდება და შემდგომში უკვე დაიწყება მათ დაკონტრაქტება და საფხულში უკვე თებერვლის თვეში დაიწყებთ აქტიურად სამუშაოების წარმოებას.